დღეს მქონდა შეხვედრა საბურთალოზე დიდი დიღმის მოსახლეობასთან. რამდენიმე დღეა სულ რაღაც რაც გავხსენით აქ ოფისი. ნახეთ, რომ ხალხის საკმაოდ დიდი ინტერესი გამოიწვია გირჩის ოფისმა იმ პროგრამამ, რომელიც ჩვენი მხრიდან იქნა წარმოდგენილი და დარწმუნებული ვარ, რომ სწორედ დიდი დიღომი იქნება ის ადგილი, სადაც ახალ პოლიტიკურ ცენტრ გირჩს ექნება დიდი წარმატება. დღეს შევხვდით დიდი დიღმის მოსახლეობას. ავუხსენით ჩვენი პროგრამის შესახებ, მოვუსმინეთ მათ, გაგვიზიარეს თავიანთი პრობლემები. ოფისი გავხსენით პეტრიძის 2 ნომერში, ნებისმიერ კონკრეტულ პიროვნებას შეუძლია მოვიდეს, გვესაუბროს თავის პრობლემებზე. რაღაცა საქართველოში არის 300 პარტია. იცი რომ გაქცეთ თორმე დადებებო ვინ არა? პატარა გირჩი.